Okay. Raz pojedę do Mosachas. Chłopie się w tak grać. A ona się chodzi. Ჩვენ არ გაგვიგონია არც ქვემეხების კრიალი არც მტრისთვით ფრინავების კუბი მაგრამ ვირა არ გავიდოდა ისე რომ ვინმე ოჯახში ნიკიფორა ფოსტალიოს სიკვდილის ქაღალდი არ მოედა ჩვენს უბანში მისი გამოჩენა შიშის ზარს ვგვრიდა დედა ომამდე სამი წლით ადრე გარდამეცვალა დავეხვეწებოდი ბედს თუ სამართალს თუ ღმერთს თუ რაც არის რომ მამა მაინც შეენარჩუნებინა ჩემთვის Babua, amaran şakram kodur. Çaydan bazarsı da el putsin içi gadats. Vici babu. Biz nakla bir şey mi kadar diyoruz? Tam kwe, tavze, botyan da çamadı şi. Masa vizem babu. Amiz bazi mevici bardo. Namdil düşerinsa da otmot gradu seni. Vici babu. Apa şeyinci babu, da peçuit boyli bazars. Muge şeyniye babu. Ბოთლისთავზე დამხობა კი არა. ბაზარში არის ისეთი სპეციალისტი შემკვდა. ერთი ფუტი ბჭვილის სიმსხო ყვითელი სიმინდის კაკალით ჩამიჩხრია ტომარეში. სამი დუმანით ჩამეკუჭა ჯიბეში. ლოყაზე ხელი მომითათუნა და მეორე კვირისათვის ისევ იმ ადგილზე დამიბარა. Çemo Mihalo, yazgan ki ime vida in biti sambavi, çöğün acıları basa vardı et. Katleti gaks? Fuli gaks? Maks? Nanden? Sami tuman. Açene? Ha? Yo, artılar kon ya. Ama dacek ya girdim o gidan. Dacek. Hiç aşe, nudge ur komar kan. Şiiri var mı? Kartopil tmo kartvatum makaron. Ori makaron için de erti kartopil. Ketil. Samiye porciye çal çal ke. Ki badon? Pavlov. İrtit. İrtit. Sen kartofil. Sen. İz pul çıkar o maçvene rol abi. Agen mi? Maçvene. Tabi sufali kar. Evski gevit antra varsa iknev, ivice bir yoknen ikana kadar. Gel de buyur. Hadi zabotka.
ან ძაღლო გარეჩენი ბალანი დაიწვა. რა ქვია? რა ვიცი, მაგის პატრონი გადაშენდა. ვისია? რა ვიცი, მაგას მოუკდა პატრონი. გაძაღლო გარეთ. არ ვერ გება? გადაყვები ზედ. სულ არა. გადივიწია გარეთ. ები დაუთვილე. უსვინდის ხაშენ და ოხერი. ბაბუ. მოხედი ბაბუ. მოვედი. დაი ბაბიჯა. ესე თუ მიტრეალდი ბაბუ. რა? რაც უნდა გაჩვენო? მაჩვენო? რა უნდა მაჩვენო? მიტრეალდი რა? აბატა. ახლა მოიხედე ბაბუ. არ ვიჯერებ. ძაღლია. ძაღლი? ხო. რაღაც მაგასაც. იმ საზღერმა მეუფეთემ დადუღლა. წუძრი ალბათ. არა ბაბუ, მშიერია. მოხსენება მაჯინჯები. ნახე ბაბუ. მართლა რა მაგრად დაუნდობრა სიმონგვანს. ხო ცოდოა ბაბუ. ჩაჯი ვეც სამზაცი. გაურეცხავი ერბოს ქილატებს. ხო. შარი ჯვარი ეგდება ეკრანე. მაგრად ამოუსვიდა, აქ მომიდანე. ახლა ზიში მაინ დაადასამ საცალ სამას. გურია მთავარიც ვარა. თაც თვითონაც მოიჩეს ლოგით.
Ამოდი ჩემთან. დაწყო. დაწყო. რა ბავშვი. თუნდაც გამოგივიდა. შენ ჩემი ჩვენი ძაღლი არა ხარ? ემას. მას. ოჩა, წადი ახლა და დაიძინე. ესეთ გაყვიცოდე. ეს მის. იცმე ვის წაგდა. ახლა თავებს, ახლა თავებს შემეძებელი. რა არა აგი. ია აслан ბიძია, დაღლები პოვეთ აგენ მკდარი. ვერ გამოიჩაინთ ვისი. ისიც არ უნდა იყოს ჩამარხვა უნდა. ახანამ დინაის პირად ზარივარგებს. პატარა ზევით ამატანინე. უმაკიდინე რომელიც მეა. მეწე ბიჭო იქით. შენ გაიქეცი ბიჭო, სიპიტოს ხალს ბარი გამოარტ. მე დაიჯერე. მოდი, მოდი, მოდი. ხო, კარგი, კარგი. მოჩუბო, და ყველა მოგი. კარგი. კარგი. ადამიანი, ადამიანი. ასპინძალო. ვალმე მას როგორ არა ბიძია, აქვე ახლოს ცხოვრობ ჩვენგან. ღელეს გაღმა. ორი სახლი დგას გვერდიგვერდ. წინეზოში ძმა სახლობს მისი. იქვე ახლოს მარჯვნივ ჭას დაინახა. მე თვითონ გაჩვენებთ ჯობი. აქ სიკეთეს რომ ისავთლად კაი ბიძიგო. დავობძან. ასე მოკლეზე მოჭრი თუ. კეთილი ბიძიგო. კირილე ვარ მამალაძე ხევინა. შემობრძანებულიყავი და ბატონო. არა მაქვს მას ეს საქმე. რაზე შეწუხებულ ხარ? ძაღლს ვეძებ ჩემსას. ასე მითხრეს. დაგლეჯილი ძაღლი გიპოვია თვითონ თქვენ და დაგიმართხავთ. კი, ართალია, ნამდვილად მე დაამბაღან ამ დავმარხეთ. რავა, არ უნდა დაგვემარხა? მადლობელი ვარ ჭირის მფლობისათვის. არა, ის ადგილი კი უნდა მაჩვენო. კი ბატონო. მოვაჩვენებ თუ გინდა. ასლან ბიძი. მადლობთ გოგიტა, კარგი ბიჭი ხარ შენ, მაგრამ ჩემთან მოვიდე ეს კაცი და მე უნდა ვაჩვენო. თუ გინდა შენ წამოდი ჩვენთან ერთად. წამოდი. კი, ჩემი. გადასვენებას ხომ არ უპირებ? გადასვენებას კი არა, დანაპირს არ მიხსნის. ბანა დამიგლიჯა ამ ზაღლიშვილი. ასე მითხრეს პასტერის ადგილში. ის ზაღლი მოგვიყვანე, ანალიზა უღებ პინში. თუ არა და ცოფის ნემსების გაკეთება მოგიწევ. ჩემს თავს არ ვჩი. მუცელში 40 ნემსის გაკეთებას გაუძლებს. ჩემი ბაიასავით გაყვითლებული და უდღეური ბაღანა. ჩვენ წავართ აბა. ბოდიში ბატონო. ისი ბოდიში ბატონო. ირიქით, მე ბოდიში თქვენი ასეთი შეზუხებისათვის. Sergio Via. Watch.
ხიანა? ბომშაურს ფაცაქს ეძარა. შენზენა ძარმ სასნა ჯანდეს. მარა ნუგეშინი. გამოსება და საჩემი გოგი და სმამა არსენა. და მოხედავს ხაცურად. დასიტყვის ე? არადა. გათავდა ალბათ. ეს ოჯახთან საქცევი ომ. ამასობაში ეს ჩემი სატყვარიც გამილის. წამოვდგები შეხა ჩემი ბატონი და ფეხზე დავხდები ჩემი. ე, მხიზიში გავშლი დიდ სუფრას. დავძახებ მეზობლებს. მაშინ გირი ხეიფებს მეზაშენ ჩემო ჩვიან ძალ. ხოსციც თავზე საყები გვეხნება იმდოს. მერე სულხოს გაჭ. Was bin zelo? Wo bizandi? Kamaj jo paspiri don. Kagi mal badirea. Topi unda matqo. Radine badirea to. Zagi unda mokla. Rasach. Tu khelo rom khevidan gadmovardin ma zagma. Teli sopis zaglebi datso par gagigia. იმ ხელმა კაცმა რომ თქვა, ბაღანადან იყინაო, იქ არიყავი ბიჭო შენ? იმ კაცს არ უთქვამს ის ძაღლი ცოფიანი იყო? აბა რომელიც ყოფილი ძაღლი დაკმეს პატრონს და ისიც ბაღანას. არა ბადრია, მაგ საქმეში მე შენ თავს ვერ გატყარ. აბა რით მოკლა? სარით? სარით რა, ხეცი კი არა ვარ. ვერ გატყარ. აი ბატონო, ნუ მათხოვე. ამაღამ ძაღლი ახორში დაამწყდი. მასე ვიზამ, ბაბუ. ჩავალ დაბრა, ძაღლს დავაწყარებ ცოტა. გაჩუნდი რა, გაჩედი ძაღლ. გესმის? უგეშინია შენ თავს არავის მოაკლევინ. ვაიმე რა უყვა მას. ისახო სტოპი. მერთო შენ მოგეცა მათი ცოდვა კაცის გაშენისათვის.
ხოხამაცი ბღავდა. ცეცემა იწვერა კონცხულაზე. თხამაც დაიპედელა. თიკანაც დაიკიკინა. მაგრამ დილა დილას არ ყავდა. რაღაც აკლდა სოფელს. რაღაც თითქოს შემიჩნეველი. მაგრამ მშობლიური. თბილი. ახლობელი. ილამში და ვისა, სპირიდონ. გაგიმარჯოს, შემოასწრე. გაგიმარჯოს. და როდესაც გზაზე ხარზე თუხკატებმა ასლანმა ჩაიარა და უკან ძაღლი აღარ მისდევდა, მივხვდი, რომ ეს რაღაცა რაც დააკლდა სოფელს, ძაღლი იყო. ჩვეულებრივი ძუნკალი ძაღლი. ამაე, ვითამაშეთ. ვითამაშეთ. რა შვება, ბაბა? წუხანდელ ღამეს ინეზებს. მაგრამ არაფერია. ძაღლია და ავიწყდება. დადი, მომდიან. ადი გზეთ, მომდიან. არგეს მინის, დადი, მომდიან. გამარჯობა, სპირიდონ! გაგიმარჯოს, ბაზილია. კაცო, სპირიდონ! ხალხი ჩივის წუხელ სპირიდონის ზეზოში თოფი არ გავარდილაო. რატო უნდა გავარდილიყო, ბატერია, ჩემს ზეზოში წუხელ თოფი. დავა, კალანდრა იყო, ომი დამთავრდა თუ ჩემ ბიჭი არსადა დამიბრუნდა. ნუ გადაუდგები სპირიდონ სოფელ ზაღლის გულისთვის. მოკალი მაგი ზაღლი. ჩვენ რა შეზენაკლები უჯიშო ზაღლები გვყავდა თუ? ჩვენზე გულწვილი გამოდექი. ალა, ბატერია. არ ვიზა მე ისე რამე, ჩემი სიკვდილის ჩემ ეზოში ძაღლმა არ დაიყმულოს. კაი ბატონ, ნუ იზა! მაგი ძაღლი რომ გაცოფთეს და ბაღნები დამიკბინოს, ნავცნირცემ შენს ოდას და შენში გამოგბუგავ. ბაძია ნაწირაკო, ცოდვას ნუ ჩამადენიე. გიჩემნია, ნუ გამათმობიებ შენი ისთის გადახურული სახლის ნაკვეჩაზე ჩემს გაციებულ ძლებს. მაგასაც ნახავ. სამიყვანე თილაბუა, წამოგზე უნდა პატარა ხანს. მათალია ბაბო, ძაღლის გულისთვის კაცი საფერს არ უნდა გადაუდგეს. აიღე თოფი, ჩააბი ძაღლს ბაზარში. ასემო ბაბუ, ოღონდ მე უნდა მანახო სოფლის გადამაღაზე იყვანი. რა გავაკეთო მე, რომ გადავიყვანო? რაც მთელმა სოფელმა გააკეთა, ის უნდა გააკეთო შენც. არ ყოფილა ეს ძაღლი იქ იმღამეს, შენც ხომ იცი რომ არ ყოფილა? სოფელს მაღაში ვერ დაარწმუნებ. არც ის ვიცით ჩვენი დაძინების მერე რა. გაგეთე რაც ვითხარი, ასე ეს გეურება.
ადიცა ხომ ხედავ ჩვენ სოფელში აღარ დაგიდგმი ხომ გაიგონე რა თქვა ბაბუაჩა არ შეიძლება ძაღლის გულისათვის კაცი სოფელს გადაუტყდეს ეტყობა მართლა არ შეიძლება მაგრამ მე მაინც გადავდივარ ბაბუას ადია სოფელ არია საში არავის გადაება გამოიწოთ Başladı ertopya gel. Asıl soru başın garicide baba. Ha, tamam artık. Topi გაწმინდო ბაბუ. არ უნდა მართოს გაწმინდა. ბიჭო, გამარჯობა მარგალიტა. ამირანას გუგულამ სპირიდონა ფეხზე ვეღარ დგებავ. ვერ გადმოვედი ერთი ამბავი გამეგო. შენს ვერ დაგინახე რომ მეკითხა. მართლა მასია მარგალიტა. როდიდან ბიჭო? ორშაბათიდან. მეხუთე დღეა დღეს. ამაღამ აუცილებლად გადმოვა. მოგზამდი. გული არ გაიტეხო ბიჭო. Ну, дыши, вы гуляют, конечно, либо дыши.
რომელი? ჩოპიერ მოძალმონ დაგლი. აი რა მოდი გაიგე დაგლი ჩოპიანი. ასამო კირილე ბატონო. დავთქვი და უჯერებენ. არ გამოდგა ეგიძა ჩოპიანი და რა ხნა ახლა მე. ღმერთმა კი შეგარცხინა კირილე მამალაც. თორემ ვისია ეს უზელი მამაზა? ვისი გარ მიშე? არა ვისი არა ვარ მე. ორი ამას. ახი ახლა ბაბუ. ბაბუა. მოვიდე ხედი, მაგ პატარასხამს გობიდა. დამიჯი კი აღერცი. ეს აქვს ფერდიერებაზე დასაწყისი და დასასრული ბაბუა. ე დღეს თუ ხვალ გავთავდები? არა ბაბუ. კი ბაბუა, და სიტყვას ნუ გამაწყვეტი. ძნელია, როცა კაცი შევცნობებში მიდის. ამიტომ ამეშინია რომ თქვა პუილი იქნება. მეშინია. მარა შენ არ უნდა შეშინდე ბაბუ. სოდა არ მიმიტოდა. ხადარი არ გამიცდიო. ცეცხლი. ეცინა და ხილჭაძი. და ჭიხა ვნინა. დაახვედერ მამაშინს. შეუნახე სახელი და სახლი. ყველაფერს თავისი წესი აქვდა. ამ წეს მეზობლები ამიგებენ. ერთზე კი მწდება ბული. ქალი აღარ დარჩა ჩვენს ოჯახში შენ წხლს. ახლა წადი და ძალიან მძარე. ცეცხლს მინდა უღურებო.
Margalita! Margalita! Romeli xar? Me var Gogita. Andil Adrian, ra moqiqvana Gogita. Gamodi ert ezoshi, sakme mak shent. Tsudi khom araperia. Nu gamatsbilef Margalita. Tu dakhar. Shemitskhade babu. Mime. Es ra gavigon. Adiós, ánimo, José. Cada de padre es odán.
ცხოვრებდი სოფელს და ვიცოდი რომ ნამდვილად შევასრულებდი ყველაფერს რაც ბაბუამ დამიბარა სახლს არ მივატოვებდი ღადარს არ გავაცივა ცეცხლს ერთნაირად ჩასცა და ჭიქაღუნოს დაახვედრებდი მამაჩებს დანარჩენს თვითონ მიხედავდა როცა ომიდან დაბრუნდებოდა